ქართული საზოგადოების წარმომადგენლები, ინტელიგენციის ახალგაზრდობის, ევრაზიის ინსტიტუტის მხარდაჭერით. Გამოხატავთ ჩვენ ზოგად შეხედულებებს ქართულ-რუსული ურთიერთობების პერსპექტივებთან მიმართებაში. Კერძოდ, დასველი ამ ურთიერთობებისგან როგორ უნდა განავითაროთ ისინი ჩვენი ქვეყნის საკეთილდღეოდ. Ეს ანტირუსული ისტერია საქართველოში არ დაწყებულა მხოლოდ სააკაშვილის ხელისუფლებაში მოსვლით, მას უფრო დიდი ფესვები აქვს. Черчиллმა, რაც სტალინი ძულდა მაგას ომამდე, მაგრამ სტალინ შეეკრა რუსებს. Და რო კითხეს რატომო, იცით რას გეტყვითო? Гитлери რო ჯოჯოხეთს რო დაეცესო, მეო სატანას გვერდი დაუდგებია. Ეს არის პოლიტიკა. Რა თურქებმა რა ცოტა გვაწამეს და თურქებმა არ წაიღეს ქართული ტერიტორიები. Მას რა ბლაგი? Და ისინი არ არიან ოკუპანტები. Ამიტომ რაღაცა ჩვენ უნდა ვიცოდეთ ჩვენი ადგილი. Რა საკვირველია? Იცით როგორ გაუჩნდა ინგლისელებს ბრიტანეთის იმპერია რო დაინგრა? ფრანგებმა რა ბავშვი იყვნენ ალჟირში? Ესე ადგილი არ არის, როცა ეს არის იმპერია და როცა ის ინგრევა. Ანდებო, საკითხი როცა დღეს ჩვენ გავიკვლავთ უაგრესად მნიშვნელოვანია, უაგრესად. Და თუ დიპლომატია, იმიტომ არსებობს, რომ დააყარეთ ან შენ ტერიტორიაზე და მოკიშკე იმასთანაც უნდა შეცვლო, იმიტომ რომ მეზობელია რუსეთი, როგორ შეიძლება როცა გვებრძოლო და საქართველოში საქმე ქადები და პუშკინის ძეგლი გავიტანოთ, რომ მაშინ კრებიატორის გავუყოთ. Маше Москвоში маше ისი შოთაროსანი ძეგლი უნდა აღიქვა. Ის რაც მოხდა. Ის რაც გადავიტანეთ, ის რასაც ეს გამისი ჩვენ ეს არის ერთი კაცის თავიდან მომზე. Მისი უბედურება, უთვინობა და რაც თავარია, რაც თავარია და იბო ნერგო რაც აი პატარა ბავში რო გაჭანჭნდება იმაში მაღაზიაში. რომ კაპრიზი ხო გიდას, მაგრამ მიდიდე ესა და გააპატიკებს ხარ. დღეს მე რო გიყურებ, თქვენ მიხარია ძალიან. იმიტომ რომ მაინც ვნახე რომ ხედავ იმ ხალხს, რომლებიც აზროვნებენ ნორმალურად. ყოველნაირად მიეხმარეთ ქართველ ხალხს იმ ამბავში, რომ ის დიდი გამზეული, რაც ჩვენ გავაჩნდა და მე მასოს 40 წლის განმავლობაში რა ხდებოდა რუსეთში, როცა საქართველო გამოჩნდებოდა. ეს იყო თეატრები, დრამატიული თუ მუსიკალური. ეს იყო ცალკეული საქართველოს დღეები, რომელშიაც მე თითქმის ყველაში ვარ მიღებული მონაწილეობა. რუსეთს თავისი დიდი უზარმაზარი წვლილი მიუძღვის ძალიან ცუდი საქართველოს მიმართ ამ ბოლო წლებში და 2008 წელსაც და საერთოდ მანამდე, მაგრამ არსებობენ ადამიანები ჩვენ კულტურას ვაგრძელებთ და ეხლა მივდივარ კიდევ მოსკოვში და კიდევ ძალიან ბევრი ლამაზი კონცერტი გვექნება, მაგრამ ერთ სიმღერა მთელი 15 ტანკის თოფზე. Და გითხრათ, რომ ჩვენ დაგეგმილი გვაქვს, რომ ეს ჩვენ დღევანდელი შეხვედრა არ იყოს ერთჯერადი რაღაც ღონისძიება, რომ აი შევიდგინეთ, ვისაუბრეთ, გამოვხატეთ აზრით, ამიცანეთ ასე ვთქვათ ემოციებისგან დაიშალეთ. მოსკოვშიც უნდა გავაკეთო და ჩვენ ესეთი გეგმა გვაქვს, რომ აქ ჩამოვიყვანოთ რუსეთი და ცნობილი ინტელიგენციის წარმომადგენლები შეხვედრები იყოს. Მე ფიქრობ, ასეთ პრობლემას კულტურის მუშაკები ვერ გადაწყვეტენ და ვერ გადარჩენ, რასაკვირველია, მაგრამ ჩვენი მოგზაურობული ძვრები როგორ ყველა უნდა შევიტანოთ. თავადის არ არის, რომ აქ ავილაპარაკოთ წარსულზე, ერთის მხრივ რუსეთის იდეაზე და დამსახურებებზე და მეორეს მხრივ მის საშინელ სახეზე, რომელიც მან ჩვენს მიმართ გამოაჩინა. მე მგონი არც ერთი და არც მეორე ახლა არ არის. ხომ თავი რაღაცა მომავლის გზები და ნაბიჯები დავსახოთ, რაც ურთულესია, მაგრამ მე მიმაჩნია, რომ თუ რუსეთის ინტელიგენციას დავაინტერესებთ, ეგ ძალიან ბევრი მართლმეგობარი ყავს და
ხალხს მართლა უყვარვართ, ხალხს ერთად მიყვარს, მაგრამ აი ამათი ჩართულობით ჩვენ თუ გამოვიწევთ გარკვეულ ზეწოლას მათ პოლიტიკურ წრეებზეც, მეგონი რაღაცა შემდეგ იქნება, თორემ ასე ჩვენ ვერ შეიძლება შევხვდეთ ერთმანეთს, მაგრამ ასე არ მინდა რომ ძალიან კარგი შედეგი გამოიღოს. მე აქ მოვედი იმისთვის, რომ დავაფიქსირებ ჩემი აზრით საქართველოს შორის ურთიერთობების დაცვა. რა აზრი გაქვთ თქვენ ამ ურთიერთობების შესახებ? მე ვფიქრობ, რომ აუცილებელია საქართველოს რუსეთ შორის კულტურული და ეკონომიკური ურთიერთობების აღდგენის საქართველოსთვის. ეს არის აუცილებელი, სასიცოცხლო და აუცილებელი. ევროპის ბაზარი ჩვენ ცდილობისას არნაირად არ არის, გამომდინარე აქედან სოფლის მეურნეობის აღორძინების ეპოქა იდეაში იწყება საქართველოში და ამ პროდუქტმა უნდა ყოველ შემდგომ ბაზარი, რუსეთის ბაზარი იქნება სავსებით მისაღები ქართული პროდუქციისთვის. ასევე მე ძალიან კარგად ვიცი დამოკიდებულება დღევანდელი დამოკიდებულება რუსეთში, რუსების ქართველების მიმართ, მე ვსწავლობდი ცხოვრობდი რუსეთში და არანაირი ზეწოლა, არანაირი აგრესია ქართველების მიმართ არ ხორციელდება. ეს არის დაღლილი ჭორები, იაფასიანი. მე 4 წელი ისე ვიცხოვრე, რომ არავის არ გამოუკვეთავს ცუდად, თუ არა კარგად, რომ მივიყავი ქართველი და პირიქით ყველაზე ძალიან. და რაც შეეხება კულტურულ ურთიერთობას, რატო ფიქრობთ, რომ ასევე სასოცხლო მე უფრო ეკონომიკური ურთიერთობის აღდგენაზე ვსაუბრობდი, მაგრამ კულტურული ურთიერთობების აღდგენა ძალიან მნიშვნელოვანია ახლა რუსეთთან, იმიტომ რომ გადავხედოთ ისტორიას და ნახოთ თუ რაოდენ მრავალი შემთხვევა როცა ვიკვეთებით ჩვენ რუსებთან რა ამ ასპექტში. ეს რაც შეეხება კულტურულ და ეკონომიკურ ურთიერთობებს და არის უფრო მეტად სერიოზული საკითხებით, ასევე საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას შეეხება. ახლა საქართველოს მაგრამ შეიძლება თუ არა განვითარდეს კულტურულ და ეკონომიკურ ურთიერთობებს მაშინ როდესაც ეს საკითხი ბიატჩება. თუ საქართველოს ამჟამინდელი ხელისუფლებაში არჩევს სწორ რიტორიკას და არ გააგრძელებს სააკაშვილის ხელისუფლების რიტორიკას, თუ გვახსოვს ოქროაშვილი ფეკალებს უგზავნიდა პუტინს თავის დროზე, თუ ჩვენ არ დაუწყებთ ყოველდღიურ ლანძღვაგინებას რუსეთს, რუს პოლიტიკოსებს, თუ ჩვენ დავალაპარაკებით მათ ნორმალურ ენაზე, მე ფიქრობ სავსებით შესაძლებელია. ანუ მხოლოდ რიტორიკა უშლის ხელს ამ საკითხის მოგვარებას? ახლა მე ვფიქრობ, რომ სავსებით შესაძლებელია ურთიერთობების დარეგულირება ნორმალური საუბრის შემთხვევაში. პუტინმა მკაფიოდ თქვა, მე სააკაშვილთან და მის ხელისუფლებასთან არ დავალაპარაკებ, იმიტომ რომ ის არ არის სიტყვის კაცი და ის დაესხა მძინარე ქალაქს თავს. ჩვენ ყველას კარგად გვახსოვს ეს 8 აგვისტოს ომის ორდღიანი ომის ამბავი. მაგას ვამბობ, ხო, ან დაკარგულ ტერიტორიაზე. მე ვფიქრობ, სწორი რიტორიკის შერჩევის შემთხვევაში სავსების შესაძლებელია დაკარგული ტერიტორიების დაბრუნება. და ბოლოს ფიქრობ თუ არა, რომ რუსეთს აქვს ოკუპირებული საქართველოს ტერიტორია? ანუ ამ საკითხზე რას ფიქრობთ? სააკაშვილის გიჟური ახირების გამო საქართველომ დაკარგა ტერიტორიების 20%, მაგრამ ვიმედოვნებ, რომ ეს ტერიტორიები არის დროებით დაკარგული და შეიძლება დავიბრუნოთ. ანუ რუსეთს ოკუპანტს არ უწოდოთ? სააკაშვილის იდეოლოგია. არა, ძალსახად პასუხი თუ შეგიძლია. სააკაშვილის ახირების გამო ვიზარალეთ ქართულმა ხალხმა დააგოხოცნენ ჯარისკაცები, დავკარგეთ ტერიტორიები. მე ვიმედოვნებ, რომ ხელისუფლება, ახალი ხელისუფლება შეარჩევს სწორ რიტორიკას, ასეთი შეხვედრები შეუწყოს ძალიან ბევრ ამის ხელს რუსეთთან ურთიერთობების დარეგულირების მხრივ. და რა ვიცი, მაქსიმალურად ვეცდებით ახალგაზრდები ჩავერთოთ ასეთ დისკუსიებში და ჩვენი ის საიდან გაიგეთ ამ შეხვედრის შესახებ დღეს რა იმართებოდა? მე ინტერნეტიდან გავიგე ანონსი, წავიკითხე ევრაზიის ინსტიტუტის გვერდზე და დავინტერესდი და ეს გადავწყვიტე მოუსმინო ყავი.